მინდა მივმართო საქართველოს მთავარ პროკურორს და პროკურატურას და ასე ვთქვათ შევახსენო, რომ სისხლის სამართლის კოდექსში არსებობს 308 მუხლი, რომელიც ითვალისწინებს საქართველოს ტერიტორიების გადაცემას სხვადასხვა ფორმით მეზობელ ქვეყანის, ასე ვთქვათ, მიმართ, ხო, მისამართით. დიახ, სწორედ აი ამ მუხლის 308 მუხლის საფუძველზე ჩვენ თავისუფალი თაობა მოვითხოვთ აღიძრა სააკაშვილის წინააღმდეგ საქმე რეალურად და მე მინდა წაგიკითხოთ, რას ითვალისწინებს ეს 308 მუხლი. პირველი, საქართველოს საწინააღმდეგო მოქმედება მიმართული უცხო ქვეყნისათვის საქართველოს მთელი ტერიტორიის ან მისი ნაწილის გადაცემისაკენ, ან და საქართველოს ტერიტორიიდან მისი ნაწილის გამოყოფისაკენ ისჯება თავისუფლების აღკვეთით ვადით 10-დან 15 წლამდე. ხოლო ამავე კანონის მეორე ქვეპუნქტის, ვთქვათ, მეორე ქვეპუნქტით იგივე ქმედება, რამაც საქართველოს მთელი ტერიტორიის ან მისი ნაწილის დაკარგვა ან და სხვა მძიმე შედეგი გამოიწვია ისჯება თავისუფლების აღკვეთით ვადით 15-დან 20 წლამდე ან და უვადო. აი ამ მუხლის საფუძველზე ჩვენ თავისუფალ თაობას პროგრესულად მოაზროვნე ახალგაზრდებს. მიგვაჩნია, რომ სააკაშვილს ეკუთვნის უვადოთ პატიმრობის აღკვეთა, ხოლო მის მინისტრებს, რომელიც იმ დროს, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელობდნენ იმ 2008 წლის ოპერაციებს, ეკუთვნით 15-დან 20 წლამდე. ეხლა რატომ საიდან ვასკვნით ამ ყველაფერს და აქვე გადავდივართ 15 ნოემბრის მათ მიერ დაგეგმილ აქციაზე. მოგეხსენებათ, ესე იგი 15 ნოემბერი ეხება ნაციონალების მიერ დაანონსებული 15 ნოემბრის აქცია ეხება აფხაზეთის და სამაჩაბლოს, ასე ვთქვათ, ვითარებას, რომ თურმე ოცნების ოცნება კოალიცია უძლური არის დაიბრუნოს აფხაზეთი და სამაჩაბლო და თურმე ნაციონალებს შესწევთ ძალა, ასე ვთქვათ, ნაბიჯები გადადგას ამ მიმართულებით წინ. ეხლა ყველას გვახსოვს, რომ კოდორი ჩამოეწერა, ასე ვთქვათ, სვანეთს და ამ კოდორს დაერქვა ზემო აფხაზეთი, რაც რეალურად გახდა ერთ-ერთი წინაპირობა იმისა, რომ თუნდაც იგივე რუს ოკუპანტს იმ წართმეულ მიწებთან ერთად პრეტენზია გასჩენოდა ზემო აფხაზეთის, ასე ვთქვათ, ტერიტორიაზე, ანუ რეალურად სვანეთზე, კოდორზე, ხომ? ეს ერთი და მეორე. 2008 წლამდე რუსული ჯარი არიდგა ახალგორის ტერიტორიაზე და ნაწილი ცხინვალის სოფლებისა, რაიონის სოფლებისა კონტროლდებოდა ქართველი ჯარის და საქართველოს, ასე ვთქვათ, მთავრობის მიერ. ხოლო 2008 წლის შემდეგ რუსეთმა კი წაგვართვა მანამდე აფხაზეთი და ნაწილი სამაჩაბლოსი, ხოლო 2008 წლის შემდგომ კიდევ მიიერთა ნაწილები და რეალურად შეამცირა საქართველოს, ასე ვთქვათ, ფართობი, ხო? აი ზუსტად აი ამის გამო სააკაშვილს და ნაციონალურ მოძრაობას არავითარი მორალური უფლება არ გააჩნია იმასთან დაკავშირებით, რომ 15 ნოემბერს ან თუნდაც ერთი წუთით მაინც სადმე ისაუბროს იმაზე, რომ მათ შესწევთ ძალა, ასე ვთქვათ, დადებით ურთიერთობაზე და მდგომარეობაზე გადავიდნენ თუნდაც აფხაზეთთან მიმართებაში. არა, ეს ორგანიზაცია არის კიდევ ერთხელ აღვნიშნავ კრიმინალური და 308 მუხლი არის ის მუხლი, რომელიც ეს არ არის ღალატი, ეს არ არის სხვა კრიმინალური ქმედება, ეს არის უпростоრეთ ეს არის ყველაზე დიდი დოზით ღალატი, რაც შეიძლება საქართველოს მთავრობამ ქვეყანას, ასე ვთქვათ, გამოუწეროს თავის მმართველობის პირობებში. ეხლა რაც შეეხება აი ამ, ასე ვთქვათ, 308 მუხლს, ხომ? თუ პროკურატურა არ დაკავდება ამით, ჩვენ გამიზნული გვაქვს თავისუფალ თაობას და სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებს 15 ნოემბრამდე. შევაგროვოთ რამოდენიმე ათასი ხელმოწერა, გავაკეთოთ სარჩელი ამასთან დაკავშირებით, ანუ პრაქტიკულად მზადების პროცესია, იმიტომ რომ მე ვერ ვენდობი ვერავის, ხოლო ჩვენი თავის გჯერა და ჩვენ მოქმედებაზე ვართ პასუხისგებლები. და შევიტანოთ პროკურატურაში ეს განცხადება თავის ხელმოწერებით ურთ. ეხლა რაც შეეხება 15 ნოემბრის აქციას, მოდით სწორად მინდა გამიგოთ რა მეგობრებო, მე პირადად თბილისში მცხოვრებს რაღაც ძალიან ზედმეტად მიმაჩნია და ამორალურად მიმაჩნია და საზიზღრად მიმაჩნია, რომ კრიმინალები დაბანაკდებიან 15-ში პარლამენტის შენობასთან, იქ სადაც 2007 წელს 7 ნოემბერს და ნოემბრის თვე არის, ხო ხომ?
პრაქტიკულად პირველი ასე ვთქვათ გაუსწორდნენ მოსახლეობას ფიზიკურად და შემდგომ კიდე 26 მაისს 2011 წლის 26 მაისს იყო ზუსტად იმ მდებარე ტერიტორიაზე ერთ-ერთი მაღაზიის სახურავზე ორი პიროვნების გვამი ნაპოვნი დარბევის შედეგად. აი ეს არის სრული ამორალიზმი, რაც შეიძლება მოხდეს ქვეყანაში ამ კრიმინალურმა ბანდფორმირებამ დამნაშავე რეჟიმის, ასე ვთქვათ, მესაკუთრეებმა რუსთაველზე პარლამენტის წინ დაგეგმონ რაიმე სახის საპროტესტო აქცია. ამათი ადგილი არის ციხეში და არა იქ, სადაც ქვეყნისათვის მებრძოლი თურმაც მებრძოლმა ვაჟკაცებმა თავის სიცოცხლე გალიეს და ასე ვთქვათ ზოგი როგორ ზოგს ფეხის ამპუტირება გაუკეთეს მათი შედეგების გამო და ზოგს თვალის და აღარ მინდა ამაზე საუბარი. ეხლა რაც შეეხება გასვლას და ხელის შეშლას. იცით რა არის, როგორც არ უნდა იყოს. ჩვენ მივილტვით და გვინდა ევროპული სტანდარტი, დასავლური დემოკრატიის ფასეულობა და შესაბამისად მოდით ესე ვიტყვი რა, რომ 15-ში მათ თუ რაიმე ტიპის აქცია დაგეგმეს, მე პირადად ამასთან დაკავშირებით აი 15 ნოემბერს არავითარი, ასე ვთქვათ, კონტრაქციის დაგეგმას არ ვაპირებ. თუმცა მე მაქვს სერიოზული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ 15-ში კი არ იქნება და 15-მდე კი არ იქნება რაიმე სახის პროვოკაცია, რაც გამოიწვევს თუნდაც ამ აქციების ჯაჭვურ, ასე ვთქვათ, პერმანენტულ ხასიათს. არა, ეს მოხდება 15-ის მერე 23-მდე, ანუ გიორგოვამდე, რაც რეალურად არის რევოლუციის წლისთავი, თუ არ ვცდები 10 თუ 12 წლისთავი, ხომ? თუ არ ვცდები. და სწორედ 23 ნოემბრისთვის იგეგმება, ესე იგი, ესკალაცია ყველანაირი კრიმინალური ფონის, მაქსიმალურად უნდა აიწიოს ტემპერატურა, რომ მათ კონდეთ საბაბი იმისა, რომ რაიმე რყევა მოახდინონ თუნდაც ხელისუფლებაში. მე აქ ხელისუფლებას არ ვიცავ. მე მაინტერესებს ჩემი უსაფრთხოება. მე პირადად და თავისუფალ თაობას გვაინტერესებს ის, რომ ჩვენ შეგვეძლოს სამომავლოდ ასე ვთქვათ, ხელშეუხებლად გადაადგილება თუნდაც რუსთაველზე. მე იქვე ვცხოვრობ და ნამდვილად არ აქ სიამოვნებაზე არ არის, ნამდვილად ვერ ვიგრძნობ თავს უსაფრთხოდ, როდესაც დავინახავ ნაციონალებს, კრიმინალ ზონელებს, რომელიც ჟურნალისტებს უსწორდებიან. ხედავთ მათ სითავხედეს, სადამდე არის მათი სითავხედე ასული და ეხლა თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, თუნდაც მე არ გამისწორდებიან, იქ მცხოვრებს რუსთაველის მიდამოებში ვცხოვრობ, პირდაპირ ვაცხადებ. არ გამისწორდებიან, მე ფიზიკურად დაუშვათ ვიძახი. აქედან გამომდინარე მე დაზღვეული არაფერში არ ვარ, 15-ში ჩვენ თავისუფალი თაობა მივცემთ მათ აქციის ჩატარების საშუალებას, არ შეუშლით ხელს, თუმცა კიდევ ერთხელ გიმეორებთ. ჩვენ გვაქვს სერიოზული ინფორმაცია, რომ ნაციონალური მოძრაობა შეეცდება სხვადასხვა ხერხებით 23-ისთვის აწიოს მაქსიმალურად ტემპერატურა და ერთი წუთით აქვე ვიტყვი, რამოდენიმე დღის წინ გავრცელდა ინფორმაცია, გახსოვთ ხომ ის ვიდეო ჩანაწერი, როდესაც ბოევიკები, ესე ეგრეთ წოდებული ქართული რაზმი, რომელიც მსახურობს უკრაინაში, დაქირავებული რაზმია, ეხლა ეს არ არის ჩვენი რეგულარული არმია. აკეთებს ესეთ ნიღბებში არიან და აკეთებენ განცხადებას, რომ ბაჩო ჩვენი მეგობარიაო, ალბათ ნახეთ ეს კადრები. აი ამ ხალხზე მე მაქვს სერიოზული ინფორმაცია, ანუ ვის წარმოადგენენ, რა არის ეს ორგანიზაცია, როდის შეიქმნა და მინდა 1-2 სიტყვით მოგახსენოთ ამის შესახებ. ეს ორგანიზაცია, ანუ ეს ბანდფორმირება დაახლოებით შედგება 300 კაცისგან, კერძოდ ეს ძველი ვეტერანები არიან რეალურად, სამეგრელოს მოსახლეობას წარმოადგენენ ძირითადად. შეიქმნა 2012 წელს არჩევნების ჩაშლის თუმცა მაშინ ამერიკის სახელმწიფოს და ელჩის ჩარევით მოხდა მათი, ასე ვთქვათ, განეიტრალება რა, ერთგვარი, გახსოვთ, სამეგრელოში არჩევნების შემდგომ იყო აქცია, დიდი აქცია იყო, რომელზედაც მივიდა ამერიკის ელჩი და აი ამან შეუშალა, აი ამ ფაქტორმა შეუშალა მათ თქვათ რაიმე სახის პროვოკაციის ჩატარება. ეხლა ვინ ხელმძღვანელობს ამას? მე მინდა გითხრათ, ამის უშუალო ხელმძღვანელები იყვნენ ახალაია და ქარდავა, ანუ ახალაიები და ქარდავა, ხოლო აი ამ 300 კაციან რაზმს ასეულებად იყო დაყოფილი და ხელმძღვანელობდა, ესე იგი, ზვიად გამსახურდიას დროინდელი საველე მეთაური ზარანდია, მეორე რაზმს ჩხეიძე და მესამეს ეგრეთ წოდებული მასტერა, ალბათ ხსმენიათ ამის შესახებ.
ესენი იყვნენ მას შემდეგ რაც ნაციონალურ მოძრაობამ დაკარგა ყველანაირი ბერკეტი ხელისუფლებაში მიმოიფანტნენ ევროპის ტერიტორიაზე და სხვადასხვა ქვეყნებში თუმცა მას შემდეგ რაც უკრაინაში დაიძაბა ურთიერთობა ხომ სიტუაცია მას შემდეგ ისევ მოიყარეს თავი უკრაინაში სააკაშვილის მოთხოვნით და ეხლა სწორედ ეს 300 კაციანი შეიარაღებული არმია რომელიც რეალურად 300 კაცი სერიოზული ბატალიონია თან მით უმეტეს ესეთი გამწარებული ტიპაჟები რომლებიც ბოევიკები არიან რეალურად არის წარმოადგენს ძალიან დიდ საფრთხეს და იგეგმება აი ამ ხალხის უკვე ეტაპობრივად იგზავნებიან კიდევ საქართველოს ტერიტორიაზე და არ არის გამორიცხული სწორედ აი ამათი საშუალებით მოხდეს რაიმე სახის დაძაბულობის შექმნა თბილისში აი სწორედ იმ მომენტში 15-დან 23 ნოემბრის შუალედში ნახეთ რა საერთოდ 15 ნოემბერი არასდროს არ დაკავშირებია არანაირ ასე ვთქვათ თარიღს ხო არავითარ დღესასწაულს არ წარმოადგენს არავითარ ეხლა ყველამ ძალიან კარგად ვიცით რომ ნაციონალები ძალიან უყვართ ეს თარიღების დამთხევა თუმცა მინდა გითხრათ რომ 23-მდე არის ერთი კვირით ადრე ხო ეს 15 ნოემბერი რეალურად ესე იგი აი ზუსტად რომ აი ეს ერთი კვირა იქნება კიდევ ერთხელ ვიმეორებ უსაშინლესი კვირა თბილისისთვის ხელისუფლებას მოუწოდებ მაქსიმალური გამკაცრებული ყურადღებისათვის აი ამ ზონელების ნაციონალების მიმართ და ჩემი ინფორმაციით მათ მობილიზებული ყავთ სამეგრელოდან რამოდენიმე ხალხი რომელიც აი სწორედ აი ამ აქციებზე იგეგმება რომ ასე გაშლიან კარავს და დაჯდებიან და იგივე 100-300 კაცი გამოაცხადებს შიმშილობას რაც რეალურად აბა მიდი და დაარბიე მე ეს ადამიანები ან დაშალე იქ ეს ხო არა დემოკრატიულია და შესაბამისად ეს იქნება ძალიან დიდი ასე ვთქვათ გამოცდა ჩვენი ხელისუფლებისთვის მე პირდაპირ შემიძლია გითხრა და არა მარტო ხელისუფლებისთვის ეს არის რეალურად ჩვენი იმ ადამიანების გამოწვევა რომელმაც 2012 წელს შევძელით და ჩამოვიშორეთ ერთხელ სამუდამოდ ნაციონალურ მოძრაობა და ეხლა კიდევ ერთხელ ვიმეორებ პროვოკაციები წინგველის და არ არის გამორიცხული მათ თავიანთი ადამიანიც კი გაწირონ იმისათვის რომ რაიმე სახის პროვოკაცია ეხლა გაწირონ ღმერთმა დაიფაროს ვინმე ასე ვთქვათ ფიზიკური ლიკვიდაციისგან მაგრამ ყველაფერია მოსალოდნელი ნაციონალური მოძრაობისგან ჩვენ ვნახეთ ესენი რისი გამკეთებლები არიან 9 წლის განმავლობაში და ბოლოს მინდა ერთი განცხადება გავაკეთო პატარა და შემდგომ გნებოთ კითხვები დამისვით. ესე იგი, მოგეხსენებათ რეზო ამაშუკელის განცხადება მინდა თქვენთვის გასაგონი იყოს ყოველთვის 6 ნოემბერს 6 საათზე რუსთაველის თეატრში დიდ დარბაზში მართავს ბატონი რეზო ეს კი არასამთავრობო ორგანიზაცია ლაზარეს ეგიდით ყრილობას სადაც რეალურად საუბარი იქნება ქართულ იდეებზე, ეკლესიაზე, პატრიარქზე, ჩვენ ამ ბოლო 2 კვირას განმავლობაში ვნახეთ, ცდელობაც იყო განხორციელებული ნაციონალების მიერ კონტროლირებადი ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის მხრიდან, რომ პატრიარქი უკვე დაადანაშაულეს რაღაცეებში, ხომ? არ მინდა ამაზე ვისაუბრეს, სხვა თემაა და მოკლედ შესაბამისად აი ამ თემებთან მიმართებაში 6 ნოემბერს 6 საათზე რუსთაველის დიდ დარბაზში იმართება ერთგვარი ყრილობა, ასე ვთქვათ და რა ვიცი, გთხოვთ, ვისაც სურვილი ექნება მოგბრძანდეს.